ქალაქები შენდებოდა ვაჭრობის გამო, ვაჭრები აშენებდნენ. სავაჭრო ადგილი იყო ქალაქი. ქალაქისთვის თავარი და მახასიათებელი რის გამოც ის ქალაქია, სინამდვილეში არის ის, რომ ვაჭრობა არის და გარემოვაჭრეებს, რომელსაც ყველა მთავრობა, რაც მე მახსოვს, შეურაცხყოფას აყენებდა ამ ქვეყანაში. სინამდვილეში არავინ არ უფასებდა არასოდეს იმას, რომ თუ ვინმე გადაარჩინა ეს საზოგადოება შიმშილი ციკლს, იყვნენ 90-იან წლებში გარემოვაჭრეები. ხალხი, რომელიც რავი, ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე სადაც საკუთარი შრომის, ოფლის, რისკის ფასად მოქონდათ პროდუქტი და ყველაზე იაფად ყიდდნენ. და ამათი კონკურენტი ყოველთვის იყო არა გარემოვაჭრე, ანუ სადღაც შეფარებულში მყოფი მოვაჭრე, რომელიც სხვადასხვა ფორმების მეშვეობით სულ ალაგებდა მთავრობასთან და საქართველოს უახლოესი ისტორია არაფერია თუ არა გარემოვაჭრეების შეზღუდვის და აკრძალვის ისტორია. ხშირად ამაზე მოსახლეობასაც აიყოლიებდნენ ხოლმე და ზოგადად ასე ხდებოდა იმ ხალხის შეზღუდვა, რომელიც, როგორ გითხრა, საკუთარი შრომით, პატიოსანი შრომით ცდილობდა, რომ როგორც საკუთარი ლუკაპური ეშოვა, ისე რაღაცნაირად მიეწოდებინა მომსახურეობა ქალაქის მოსახლეობისთვის. მე ასევე არ შევალ, აქ უნდა იყოს ვაჭრობა, იქ უნდა იყოს ვაჭრობა, იქ უნდა იკრძალებოდეს, იქ არ უნდა იკრძალებოდეს. ამაში არ შევალ. ამას ალბათ სხვა ტიპის დისკუსია ჭირდება, მაგრამ მე ვიცი, რომ რაც არ შეიძლება არის ის, რომ პოლიცია რომ იდის, რომ ართმევს ამ გაჭირვებულ ხალხს საქონელს, აჯარიმებს, მიყავს სასამართლოში, უნგრევს ცხოვრებას, ამწარებს, თელ ნაშრომს ართმევს, ღიურ ნაშრომს, რომელიც აი როგორ გითხრათ, სად ბიუროკრატების შრომა და სად გარემოვაჭრეების და წარმოიდგინეთ, რომ რამხელა ამორალურობაა ის, რომ ჩვენივე შეკვეთით, ჩვენ ამ ქვეყნის მოსახლეობა, სტიმულიანტ ბიუროკრატს, რომელიც სინამდვილეში აზიანებს საზოგადოებას საკუთარი არსებობით, არის პარაზიტი ჩვეულებრივი. ამ პარაზიტს უფლებას ვაძლევთ ყველაზე მშრომელი და ყველაზე გაჭირვებული ნაწილი ჩვენი საზოგადოების გავაჩაგრინოთ. და აი ეს არის ასევე უსამართლო და ჩვენ თუ იქნებით საკრებულოში, ასევე მგონია, რომ ჩვენი დაცვის ობიექტი, ჩვენი, როგორ გითხრათ, აი შრომის ობიექტი და ის ხალხი, ვის გვერდშიც უნდა დაუდგეთ, უნდა იყვნენ გარემოვაჭრეები და ზოგადად ვაჭრობაში არაფერი არ არის ცუდი. თუ ადამიანები არ ვაჭრობენ და არ ლაპარაკობენ, ისინი ჩხუბობენ. და ვაჭრობა არის სხვათა შორის ყველაზე დიდი დამცავი ჩხუბისგან. ყველაზე დიდი დამცავი იმისგან, რომ ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაცია არ ქონდეთ და სომტრული დამოკიდებულება არსებობდეს. შესაბამისად, ჩვენ ვიქნებით და ზოგადად მიგვაჩნია, რომ ამაზეც უნდა არსებობდეს დისკუსია, სად როგორ რანაირად მე ხო რამე არ მეშლება, ვიღაცამ რაღაცა საკუთარი პოზიცია უნდა გამოთქვას, მაგრამ ვაჭრების ჩაგვრა უნდა მორჩეს. და ის რომ თელი ჩვენი ბოლო პერიოდის მთავრობები თავისი შინაარსით სულ დაკავებულები იყვნენ იმისით, რომ ვიღაცები დაეჭაგრათ. მე მინახავს ასეთ შემთხვევები, რომ პოლიცია შეყრიდა ავტობუსში გარემოვაჭრეებს და ერთად მიყავდა დასაჯარიმებლად და ართმევდა ამ ქონებებს. რაცაც ისინი ხელით დადიოდნენ და ვაჭრობდნენ და ხალხს თავაზობდნენ. მე მსგავსი საცოდაობა, ზოგადად მასეთი უსამართლო პროცესები, რაც სასამართლოში მიდიოდა, მასეთი ცოდვის ტირილი, რაც იქნებოდა, მე არასდროს არ მინახავს. ეს მე ვიძახი 2006-7-8 წლების ამბავს, როცა აქტიურად მიწევდა სასამართლოებში სიარული და უბრალოდ ხედავდი ამას ადმინისტრაციულ სასამართლოში.